პიემსი კვლევითი ცენტრის ინფორმაციით, ივნისში საქართველოში სამვარსკვლავიანი სასტუმროების საშუალო ფასმა 186 ლარი შეადგინა, ხოლო 4-ვარსკვლავიანი სასტუმროების საშუალო ფასი 262 ლარი იყო. პიემსი კვლევითი ცენტრის ინფორმაციით, სასტუმროების ფასების ინდექსი 2023 წლის ივნისში მაისთან შედარებით 6.3% გაიზარდა, მათ შორის 3-5-ვარსკვლავიანი სასტუმროების ფასების ინდექსი 7.8% არის მომატებული. რაც შეეხება წლიურ მონაცემებს, ივნისში წლიურად სასტუმროების ფასების ინდექსი 4.7% გაიზარდა, მათ შორის 3-5-ვარსკვლავიანი სასტუმროების ფასების ინდექსი 3.6%-იან ზრდას აჩვენებს. წელს ქართული ღვინის პოპულარიზაციის ხელშეწყობის პროგრამის ფარგლებში საზღვარგარეთ მარკეტინგული ღონისძიებებისთვის ქვეყნის ბიუჯეტიდან 14 მილიონი დოლარი გამოიყო. აღნიშნული მაჩვენებელი გასული წლის დამტკიცებულ ბიუჯეტს 2 მილიონი ლარით აღემატება. რამდენად საკმარისია ეს სახსრები უცხოეთში, განსაკუთრებით კი ამერიკის შეერთებულ შტატებში ქართულ ღვინოზე ცნობადობის ზრდისთვის. BMG-TV-ის გადაცემა საქმის კურსში ნათენაძის ღვინის მარნის დამფუძნებელმა გიორგი ნათენაძემ ისაუბრა. მისი განმარტებით იმისათვის, რომ ქართულმა ღვინომ ამერიკის შეერთებულ შტატებს ღვინო მიეწოდოს და ამ ბაზარზე თავი დაიმკვიდროს, მხოლოდ მარკეტინგული ღონისძიებების საკმარისი არ არის და საჭიროა საფრანგეთისა და ჩინეთის მაგალითზე ღვინის მუზეუმი გაიხსნას. როგორც მეღვინე BMG-ის ეთერში აღნიშნავს, გარდა მარკეტინგული ღონისძიებებისთვის გამოყოფილი ბიუჯეტისა, მცირე მარნებსა და მეღვინეებს ხელშეწყობა გამოფენებში მონაწილეობის და ფინანსების მხრივაც სჭირდებათ. მინერალური წყლის მწარმოებელი კომპანია მარგებელი ჰოლდინგის მართველი პარტნიორი და დმანისში შვეიცარიული აგრარული სკოლის დამფუძნებელი მიხეილ სვიმონიშვილი ჟურნალისტ დემეტრე ერგემლიძესთან ინტერვიუში საქართველოში სოფლის მეურნეობის განვითარების პოტენციალზე საუბრობს და აღნიშნავს, რომ ფერმერ შემოსავლის შენარჩუნებისა და გაზრდისთვის საქმის სიყვარულთან ერთად ცოდნაც სჭირდება. ბიზნესმენის თქმით, საქართველო მცირემიწიანი ქვეყანა არის, გამოწაქ დიდი მეურნეობებისთვის საჭირო რესურსები არ არის და არსებული საძოვრებისა და სათიბ ები სწორად გადანაწილება გაცილებით მნიშვნელოვანია. მარგებელი ჰოლდინგის წარმოება ნაბეღლავის და ბახმაროს მინერალური და მტკნარი წყლების ფრაუჩის წვენებს მარნეული სასურსათო ქარხნის სხვადასხვა დასახელების პროდუქტს აერთიანებს. მიხეილ სვიმონიშვილს მანიში გახსნილი აქვს შვეიცარიული აგრარული სკოლა, სადაც ასევე აწარმოებენ შვეიცარიული ტექნოლოგიით დამზადებულ ყველს. ვირის ზრდის მწარმოებელი ფერმა სახედარი, რომელიც 7 წლის წინ გაიხსნა, წლის განმავლობაში დაახლოებით 800 ლიტრ ზესყიდის. როგორც ფერმის დამფუძნებელი თემურ ლომიძე BMG-სთან განმარტავს, ბიზნესმენმა ვირის ზრდის სარგებლობაზე დაბალი ცნობადობის ბარიერი უკვე გადალახა და ახლა შეკვეთებით სტაბილურად აქვთ. მისი თქმით, 1 ლიტრი ზრდის ღირებულება 70 ლარია. მათი წარმადობა ბაზრის მოთხოვნას სრულად ფარავს, თუმცა მოგებაზე გასვლაზე საუბარი ჯერ ადრეა. გარდა ვირის ზრდისა, სახედარი მისგან დამზადებულ სხვადასხვა პროდუქტს, მათ შორის კოსმეტიკურ კრემებსა და საპნებსაც ყიდის. ფერმის დამფუძნებლის სურვილია ყველა ამ პროდუქციას თავი ერთ სარეალიზაციო სივრცეში მოუყაროს, თუმცა ამ ეტაპზე ფინანსებზე ხელმისაწვდომობა არ აქვს. ლომიძე BMG-სთან ვირის ფერმის მართვის გამოწვევებზე საუბრობს და აღნიშნავს, რომ სახელმწიფოსგან ხელშეწყობა ამ სფეროში ძალიან მცირეა. ხელნაკეთი სათამაშოებისა და აქსესუარების მიმართ ინტერესი სულ უფრო მზარდია და საქართველოშიც ეს სექტორიც უფრო აქტიურად იკიდებს ფეხს. გარდა იმისა, რომ ამ პროდუქციით ადგილობრივი ბაზრის მომხმარებლები არიან დაინტერესებულნი, მოთხოვნა საექსპორტო ბაზრებიდანაც დიდია. როგორც ამ ბიზნესის წარმომადგენლები ჩვენთან საუბრისას ყვებიან, ქართული პროდუქციით ძირითადად ევროპის ქვეყნები, კონკრეტულად გერმანია, იტალია და ავსტრია ინტერესდებიან. გოგიტოს სათამაშოების თანადამფუძნებელი ლალიკო გოგიბერიძე გვიყვება, რომ ექსპორტზე გასვლა საკმაოდ გრძელვადიანი პროცესი იყო, რასაც დიდი ოდენობის ფინანსური რესურსების ესაჭიროებოდა. საბოლოოდ კი გერმანიის ბაზარზე შესვლა საერთაშორისო გამოფენებში მონაწილეობის შედეგად მოახერხეს, რადგან სწორედ ესაა სივრცე, სადაც უცხო პოტენციურ პარტნიორებს პროდუქციის გაცნობა და შეფასება შეუძლიათ.